თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და გაწუხებ და ტუალეტიდან ამოვიდა რაღაც გემი და გაქცევას ხო არ უყურებთ თქვენ? ბატონო? ტუალეტიდან ამოტივტივდა რაღაც გემი ესე. და გაქცევა. ალო, გესმით? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და ტუალეტიდან ამოვიდა რაღაც გემი. რა გემი ამოვიდა? გემი ამოვიდა რაღაც თეთრი ქაღალდი და აწერია რაღაც ბარათაშვილის ხიდზე და მანდ რა ხდება უკაცრავად? ვიღაც შაყირობენ ესენი. ვინ შაყირობს? შენ შემოგილე. ისმის. ალო. დიახ. კომპანია მედია აწარმოებს გამოკითხვას. რა გირჩევნიეთ, ტრაკის მასაჟორი თუ ფეხის? ვერ გავიგე. კომპანია მედია აწარმოებს გამოკითხვას და რომელი გირჩევნიათ, ტრაკის მასაჟორი თუ ფეხის? ვერაფერიც ვერ გავიგე, რას ნიშნავს ეგ? ეგი რას ნიშნავს? ეგი ნიშნავს ტრაკის მოფხანა გირჩევნია თუ ფეხისო? ორივე ჩემი იყო. ორივე? ორივე არ მინდა. იყოს შემოსული. ალო. ალო. რომელი ხარ? ისე თქვენ რომელი ხართ? ჩვენთან ზარი იყო შემოსული. ჩემგან ზარი იყო? ხო, თქვენთან იყო. თქვენთან, ჰა? თქვენთან იყო ზარი. ჩვენთან იყო? ხო. და მე რო ტუალეტში ვარ ეხლა რა უნდა ვქნა? თქვენ რა დებილი ხართ? დებილი არ ვარ, ტუალეტში ვარ და ვჯვავ, შენ შემოგევლე და ეხლა როგორ გელაპარაკო? კაი, მაშინ ნორმალურად მილაპარაკე, როგორი ტუალეტში ვარ. რა, რა? ალო. ალო. გისმენ? ალო. გისმენ? ალო. ალო, გისმენ? ალო, გამარჯობათ ქალბატონო, თქვენ მოიგეთ ტუალეტი. ო. ქალბატონო, თქვენ მოიგეთ ტუალეტი. ო. ტუალეტი ალო. ტუალეტი მოიგეთ თქვენ და სქლათმოჯულს კარგად რეცხავს. პრივილეგიები გვერდიდან ჩარეცხვა ტრაკის გამობანა და კიდე რამდენივე. ალო. რომელი ხარ? ალო. ალო. ალო, დიახ, თქვენ მოიგეთ ისა სარეცხის მანქანა, საქართველოს ბანკიდან გაწუხებთ და საქართველოს ბანკში ანგარიში გააქვთ ხო თქვენ? შე, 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 გია არა ვარ მე. გია არა, გიასთან არ ვრეკავ. თქვენ გიორგი აბრძანდებით? გიორგი არა, ჩინელი ვარ მე. ა ჩინელი ხარ? ხო, შე ეს არა, რომელი? მოიგე? შე, შე ეს არა, შენ მოიგე საქართველოს ბანკში და მე გამარჯობათ, თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ, სამოთახიანიდან გაწუხებ და რაღაც დაემართა ონკას, იქნებ გამოხვიდეთ და მიხედოთ რა. ონკასა თვითონ რეწავს. თქვენ რომელი ბრძანდებით? ნინი ვარ, ნინი. ნინი შენ ხარ? დიახ. ხო, გიორგი ვარ და გამოდით რა, ეს რაღაც იფურთხება ეს უკვე. ბატონო. ესა სუპერმარკეტიდან გაწუხებთ თქვენთან, თქვენ ბავშვს აქ 10 ლარი უკვე ვალი რა და იქნებ გადაიხადოთ თქვენ. რომელი სუპერმარკეტიდან? მაიკო. ბატონო? მაიკო, სუპერმარკეტი მაიკო და აიღო აქ რაღაც პივები და ლუდები და პრეზერვატივასაც ითხოვდა, მაგრამ არ მივეცით უკვე. ვისთანა გაქვს ბიჭო ვალი? მოიცადეთ გავარკვევ და დაგირეკავთ ამ ნომერზე. კი ბატონო. რომელი ხარ? გიორგი ვარ მე, აგერ ჩემ მაღაზიაში აგიღია ძმაო შენ ვალი და არ უნდა გადაიხადოთ, ორი თვეა უკვე ვალი არის. რომელ მაღაზიაში ამიღია აბა ერთი? მაია, მაღაზია მაია. და სადა ძმაო ჯერაც ერთი მე ვარ გურჯაანელი და გურჯაანში მაღაზია მაია არსად არ არის ძმაო და მეორე ერთი მე არსად არ ამიღია ვალი. აა. გურჯაანელი ხარ ძმაო? კი, ძმაო. აა, შენ მეშალე იზვინი ძმა. ბატონო. გამარჯობა, თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და გაწუხებ და ტუალეტში რაღაც ჩამოდის თუ რაღაც ემართება და იქნებ გამოხვიდეთ და მიხედოთ რა. ბატონო, ვინა ხარ? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და რაღაც ჩამოდის ტუალეტში, რაღაც ფერის ისა, რა ქვია რა, არ შემილია რა დავარქვა ამას უკვე მწყნერი არის თუ რა არის? ალიო. მე ვარ, სადაც კაცო, მე არა მყავს მაგნაირი მეზობელი. ხუდადოვზე ცხოვრობ? ხო, ხუდადოვზე ვცხოვრობ, კი. ვაიმე, აბა რა ჩამოდის მერე მაგ? არ ვიცი, რაღაც ტუალეტიდან ჩამოჟონა უკვე უნიტაზში და ლამისა იქ ჩამოვიდეს და თეფშებს ესხმევა უკვე ეს მწყნერითო. სადა კაცო, რა, რომელ ნომერში ხარ შენ? თქვენ მე სამოთახიანში ვარ, თქვენ ჩემ არა გენაცვალე, მე სულ ბოლოში ვცხოვრობ 85 ნომერში. აა, კარგით, კარგით, აბა, კარგით. შეგეშალა, თეთროლა სხვას ურეკავ. აა, კარგით, კარგით, ბოდიშით. აბა, თქვენი ქვემოთა მეზობელი ვარ, გაწუხებთ, მაგრამ უკვე აუტანელი გახდა რა, სამზარეულოშიც კი ჩამოვიდა უკვე. რა? რა და მწყნერი? ისი? თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და რაღაც წყალმა გამოჟონა და იქნებ მიხედოთ რა. აა რა წყალი გაქვს? წყალმა გამოჟონა აგერ გამოდის უკვე და ვხედავ და რა ვქნა? იქნებ მიხედოთ ან რაღაცა მოიყვანოთ ესა და ერთად გავაკეთოთ თუ საშუალება არ გაქვთ თქვენ. სხვა ზამი მოხდი ვისთან არ ეყარ კაცო. თქვენ ვიმზადებით? არა, არა, წყალი არ არის. წყალი არ მოდის? ეგ მით უმეტეს. ვისთან არ ეყარ? მით უმეტეს თუ წყალი არ მოდის, როგორ გეკადრებათ ახლა? ვხედავ აშკარად წყალია და გუბეში ვდგევარ. ვისთან არ ერეკავ, ვისთან? თქვენთან ვრეკავ, თქვენთან ეხლა მეზობელს გამოვართვი ნომერი. გუბეში ვდგევარ თქო და ახლა რაღა გითხრათ მეტი. და ეხლა აუცილებელი ხო არა პოლიცია მილიციები და რაღაცა ეხლა? რა პოლიცია მილიცია ვინ ახარ რა ხარ კაცო ვის ურეკავ? თქვენ ვიმზადებით ერთი მითხარით? ვიმზადებით თქვენ? ალიო. ხო. თქვენ ვიმზადებით? ვინ გაინტერესებს შენა? თქვენ რა ქვიათ უკაცრავად? ვანო მქვია ვანო, შენ ვინ ხარ? გაიოზა გახლავართ მე. გაიოზა არა კაცო, სხვაგან აა, კარგი. ისმენ? ქეთი შენ ხარ? არა, ქეთი არა ვარ. და რომელი ხარ შენ? თქვენ ვინ გნებავთ? აგ მე გვერდითა მეზობელი ვარ და ტუალეტში ვიყავი და იქნებ ჩარეცხოთ. თქვენთან ვიყავი ტუალეტში და იქნებ ჩარეცხოთ. და. ალიო. ალიო. და. აა დიახ, ისა თქვენი მე ქვემოთა მეზობელი ვარ, მე გაწუხებთ და თუ შეიძლება რომ ალიო. ხო, გისმენ. უკვე აუტანელი გახდა ეს ყოველ დღე ჩამოდის, სამზარეულოშიც კი ჩამოვიდა ქალბატონო ჩამოჟონა და ეს როგორაა ეხლა, როგორ გავიგოთ? სანამ არ ვიჩივლებ, იქამდე ვერ გაიგებთ თქვენ? რა ჩამოდის? რა დამძღნერი? შენ სასწრაფო ექიმი სჭირდება გენაცვალე. ძღნერი ჩამოდის ქალბატონო, ჩამობრძანდით თქვენ. ჩამობრძანდით და ნახეთ აგერ სამზარეულო. მათლაფაშიც კი მძღნერია. ალიო, თქვენი გვერდითა მეზობელი ვარ და უკაცრავად თუ შეგიძლიათ ეს ლოგინი დაძეცით ან რაღაცა, ეს ბავშვები გაგიჟდნენ უკვე აქ სექსზე ლაპარაკობენ ყოველ წუთას და გაგონილა ესეთი რაღაც? აუ, რომელი ხარ? სექსი და რა არის ეხლა ეს? აუტანელია უკვე ყოველ ღამე ნუ.